ბავშვობა ხაშურში გავატარე. დედა ქორეოგრაფი იყო და ანსამბლი ჰყავდა. მე ბავშვთა ანსამბლით ჩამოაყალიბა და მეც იქ ვცეკვავდი. 1999 წლის იანვარში ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში კონკურსი ჩატარდა. ჩვენც ჩავედით ამ ფესტივალზე ხაშურიდან და მეც ვიცეკვე. ჟიურიში ცეკვის სხვა კორიფეებთან ერთად ნინო რამიშვილიც იყო. კონკურსის შედეგები მან გამოაცხადა, ქალებს შორის საუკეთესო შემსრულებლის პრიზი გადმოუცეს. როდესაც პრიზს მაძლევდა და სცენაზე ვიდექი, ნინო რამიშვილმა მკითხა: „თუ რამდენი წლის ვიყავი?“ 16-ის ვარ მეთქი, რომ ვუპასუხე, მითხრა: „სკოლას დაამთავრებ თუ არა, ჩემთან მოდიო.“ ამ წელს სკოლა დაამთავრე და მასთან მართლა მივედი. 16 წლის გოგო პირდაპირ ანსამში მიმიყვანა, სადაც დედა ჩემი სტოლი ქალები და კაცები დამხვდნენ. სუხიშვილებში ერთი წელიც არ მიცეკვია. 90-იანი წლები და ომის პერიოდი იყო. ანსამში სიტუაცია აირია და რეპეტიციები დროებით შეწყდა. ამ დროს მეც არაფერს ვაკეთებდი, ავდექი და რაღაცნაირად სულელურად გავთხოვდი. უკვე სხვა მისამართზე ვცხოვრობდი, როცა ნინო რამიშვილი მეძებდა და ბოლოს ჩემი ქმრის სახლში მაინც მომაგნო. მოცეკვავე ბიჭი გამომიგზავნა, რომელმაც სახლის კარზე მომიკაკუნა და მითხრა: „ნინო, გეძებ, სათხართ, რატომ არ მობრძანდითო? შემცხა ვერ უთხარი, რომ არ მიშვებდნენ და აუცილებლად მოვალ მეთქი უპასუხე.“ მერე შვილები გავაჩინე და შევეგუე აზრს, რომ ვეღარსად ვიცეკვებდი. საშინელი გრძნობაა, როცა მოცეკვავე ცეკვას წყვეტს. დეპრესიული მდგომარეობაც მქონდა და მახსოვს, ლექსების წერაც კი დავიწყე, რომ გადარჩენილიყავი. ერთ დღესაც უცებ გავიაზრე, რომ მე იქ ვერ დაუბერდებოდი. სულიერად და ფიზიკურადაც მოვკვდებოდი. ფიქრობდი, აქ ჩემი შვილებიც ვერ გაიზრდებიან ადამიანებად მეთქი. ამიტომ 26 წლის ასაკში ბავშვებს ხელი მოვკიდე, ქმრის ოჯახიდან წამოვედი და რაიონში ჩამოვედი. თუმცა ცეკვაზე ისევ არ ფიქრობდი. ჩამოსვლის შემდეგ გავაანალიზე, რა უნდა მეკეთებინა და გადავწყვიტე დედაჩემს გვერდით დავდგომოდი. ასე ვცხოვრობდი ხაშურში. დედას ვეხმარებოდი და პარალელურად უჩად ვალიშვილის კურსზე ვსწავლობდი. ეს სასწავლებელი წითელ დიპლომზე დავამთავრე და დიპლომიანი ქორეოგრაფი გავხდი. ფეხზე ჩემი დავდექი, მყავს მრავალრიცხოვანი და პროფესიონალური ანსამბლი „ფრესკა“, რომელსაც სერიოზული ბაზა აქვს ქორეოგრაფიული სტუდიის სახით და 4-წლიანი პროგრამით, როგორც ბიჭებისთვის, ასევე გოგოებისთვის. მე როგორც მოცეკვავემ, ვერა, მაგრამ როგორც ქორეოგრაფმა, რეალიზება მოახერხე და ალბათ ამან გადამარჩინა დეპრესიისაგან. სადაც ახლა ვარ, იქ თავს ძალიან კარგად.